დაუჯდომელი საგალობელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატისა, სამხელიანად წოდებულისა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა ამინ. ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა, უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. მე უფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო. მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმიდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიძისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწადამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მე უფეო შეგვინდე უშვილოებანი ჩვენი წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი. ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა იმომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი. ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. მოვედით თაყვანივცეთ და შეურდეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანივცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანივცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უშვილოებაი ჩემი. უფრო ის გამბანე მე უშვილოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმიდე მე, რამე თუ უშვილოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და სლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უშვილოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინო და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადე მე, მასხურო მე უსოპითა და გამწმიდე მე, გამბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკდე. მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალი დამდაბლებული გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უშვილოებაი ჩემი ახოცე გული წმიდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უშვილოთა გზანი შენი და უღრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლ ღვთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყავ უფალო, ნებითა შენითა სიონსა და აღაშენეს ღვუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთდეს მსხვერპლი სიმართლისა. შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. ღვთიურჩეულსა ზესთამბრძოლსა მიმადლებულსა მარადის ქალწულსა ღვთისმშობელსა მარიამსა, რომელმა მთასა ათონისასა მოხედა გამოცხადებითა საკვირველ მოქმედისა ხატისა თვისისა და მრავალთა მოწყალებათა მომადლის მის მიერ ნათესავსა ქრისტიანეთასა, საქებელთა გალობათა მივუძღვანებთაც ყოველი მორწმუნენი, ხოლო შენ ჰოი დედაო ღვთისაო, ვითარცა მქონებელმან ხელმწიფებისა უძლეველისა და დედობრივად მზრუნველმან ჩვენზე და ისწრაფე შეწევნად ყოველთა შეჭირვებულთა და ყოვლისაგან განსაცდელისაგან გვიხსენ ჩვენ მღაღადებელი შენ და გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენ და. ანგელოსმან ქვეყანისამან და კაცმან ზეცისამან ღირსმან მამამან იოანე დამასკელმან გზნებარითა სიყვარულითა შენითა ღვთისმშობელო ისწრაფა შექმნად წმიდისა ხატისა შენისა და კეთილ მოწიწებით დააბრძანა იგი სენაქსათვისა. რაითა გულმოდგინედ ილოცვიდეს წინაშე მისსა შენ დამომართ და გიღაღადებდეს ესრეთ. გიხაროდენ საუკუნისა სიხარულისა, მაცხოვრისა ჩვენისა სოფლისათვის მშობელო. გიხაროდენ ყოვლის წარწმენდელისა, ჯოჯოხეთისა, ძალისაგან შობითა შენითა დამთრგუნველო. გიხაროდენ საწინაისწარმეტყველო სიტყვათათვის აღსასრულისა შემძინეო, გიხაროდენ ადამისა და ევაის შეცოდებისა წარმხოცველო. გიხაროდენ სამებისაგან ერთისა მკლავსა ზედა შენსა უჭირველად მტარებელო. გიხაროდენ ღვთაებისა ცეცხლისა შეუწველად მუცელსა შენსა დამტევნელო. გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ხედვიდა რა იღირსი მამა იოანე დამასკელი მარჯვენასა თვისა დიდად დამაშვრალსა დაცვისათვის ღირსებისა და თაყვანისცემისა წმიდათა ხატთა უმოწყალოდ მოკვეთილსა და გამოკიდულსა ძელსა ზედა ცილშეწამებით ახატ ბრძოლისათა ხელმწიფისათა ითხოვა იგი მტარვალისაგან ურჯულოისა, მიიდვა მოკვეთილსა ადგილსა მკლავისა თვისისა და ცრემლითა ილოცვიდა წინაშე პატიოსნისა ხატისა შენისა ქალწულო ყოვლად წმიდაო, რაითა შეეწიო და განკურნო მას, ხოლო შენ ყოვლად სახიერო და ყოვლად ძლიერო ხელის აღმპყრობელო, ნათესავისა ჩვენისაო, მსწრაფლ შეისმინე ვედრება მისი, ძილსაშინა გამოეცხადე მას და განმრთელება მოკვეთილისა მარჯვენისა მისისა მოჰმადლე, რაითა მარადის მადლობით უგალობდეს ღმერთსა. ალილუია. გონება კაცობრივი ვერ შემძლებელ არს მიწვდომად ძალისა მადლმოსილთა კურნებათა, რომელნი საკვირველად აღესრულებიან წმიდისაგან ხატისა შენისა ჰოი დედაო ღვთისაო და ვერცა დიდსა სასწაულსა ამას განმარტავს ვინმე, თუ ვით არ მრთელად და სრულიად განკურნებულად წარმოჩინდა ღამესა ერთსა მოკვეთილი მარჯვენა ღირსისა მამისა და ოდენ ნიში წყლულისა მისისა დაშთენილ იქნა ნებითა მკურნალისა სახიერისა, რომელსაც ჩვენგანცა გესმის ქებულებანი ესრედ. გიხაროდენ მალიად მოვლინებულო, ნუ გეშინის ცემელო სულთა დამწუხრებულთაო, გიხაროდენ სიხარულის მოქმედო მოღვაწეო, გულთა ზედა სალმობი ერთაო, გიხაროდენ უსასოთა ტანჯულთა სასუებითა კურნებისა გამამხნევებელო, გიხაროდენ მკურნალთაგან დატევებულთა სნეულთა ხელთა შენთა შემწყნარებელო, გიხაროდენ ღმერთის რჩეულის მარჯვენისა უწყალოდ მოკვეთილისა მრთელად და განკურნებულად აღმატებით ბუნებისა მქნელო, გიხაროდენ რამე თუ არარაი არს შეუძლებელ შენ და მოწყალეო მეოხმყოფელო. მარადი შეწევნად ჩვენ და გამზადებულო, გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ძალი უზენაესის მარჯვენისა შეიმეცნა კურნებითა მარჯვენისა თვისისა ღვთივმეტყველმან იოანე და მშვენიერითა საგალობლელითა გაქებდა შენ, დედუფალო ყოვლად სახიერო და მსგავსება იცა მოკვეთილისა ხელისა თვისისა მიუსართა წმიდისა და საკურნებელსა ხატსა შენსა მარადის მოსახსენიებლად დიდისა სასწაულის ამის და აწცა ესრედ იხილვების იგი ხატსა ზედა შენსა წოდებულს ამისთვის სამხელიანად, რამე თუ სამითამით ხელითა დაწერილთა მასზე და განაცხადებ შენ საიდუმლოსა წმიდისა სამებისასა, ხოლო მისგან მდიდრად აღსრულებადნი სასწაულნი ყოველთა მორწმუნეთა აღძრავენ ქებულებითა უღაღადონ უფალსა. ალილუია. მქონებელი დიდი სამოშურნეობისა საღვთოსათვის, სულ შემოსილი საგალობელთმწერალი წმიდისა ეკლესიისა და ღვთაებრივი განმადიდებელი მისი ტკბილი ღირსი მამა იოანე დასასრულადმდე ცხოვრებისათვის ისა ქებულებათა აღმოგივლენდა საკვირველისა წყალობისათვის შენისა, მისა მიმართ მშობელო ღვთისაო და მოსახსენიებლად სასწაულისა ამისა, თავსა იბურვიდა ტილოითა მით, რომლითაცა შეგრაგნილ იყო მოკვეთილი ხელი მისი, ხოლო ხატი შენი მრავალსაკურნებელი, ვითარცა საუნჯე დაულევნელი, შემდგომად თავისა დაუტევნა წმიდასა ლავრასა, ღირსისა მამისა საბა განწმენდილისა, რაითა ყოველნი მართალნი, მორწმუნენი ესრეთ ხადოდნენ გამოსახულსა მასზე და მკურნალსა, სულთა და ხორცთასა. გიხაროდენ მტერთა წმიდისა მართლმადიდებელი სარწმუნოებისა ძლიერო მბრძოლო, გიხაროდენ სახარებისა მოძღვრებისა ქადაგებელთა მფარველო, გიხაროდენ კეთილმსახურთა ქრისტიანთა დაცულებაო და სიქადულო, გიხაროდენ ღვთისმოყვარე ბერ მონაზონთა ნუგეშინისცემაო, გიხაროდენ სოფლისა ამის ხორცთა და ეშმაკისა ბრძოლთა კეთილო თანამდგომო. გიხაროდენ კეთილკრძალულებისა და სიწმინდისათვის მოშურნეთა გულმოდგინე შემწეო. გიხაროდენ ხელისა აღპყრობელო ჩვენო, სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. აღტეხა იღელვა ცაგონებლისა იშიეშფოთებს გონებასა ჩემს, არამე თუ ვით შეუძლო მეუღირსითა ბაგითა ჩემითა, ვუგალობდე დიდებასა შენსა. ყოვლა წმიდაო ქალწულო, რომელი წმიდითა ხატითა შენითა გამოგვიცხადე ჩვენ და შემწედ და მცველად მტერთაგან, ხილულთა და არხილულთა მოგვმადლე იგი. ამისთვისცა განვადიდებ რა აღურაცხელთა წყალობათა შენთა, ნათესავისა მიმართ ქრისტიანეთასა აღვიარებ სასწაულსა შენსა და დაბლად ვუგალობ ყოვლის მპყრობელსა ღმერთსა. ალილუია. ოდეს ესმა მონაზონთა წმიდისა ლავრისა საბა განწმენდილისა დიდთა კეთილ მოქმედებათათვის სერბეთის მღვდელმოძღვრისა საბასი, რომელი მოიწია ლავრასა მათსა, შეგონებითა შენითა დედაო ღვთისაო, მიუძღვანეს მას წმიდა ხატი შენი წოდებული სამხელიანად, რომელიცა მან დიდითა მოწიწებითა მიიქვა გულსა, ვითარცა ძღვენი მრავალსასყიდლისაი და წარიყვანა ქვეყანასათვისა სერბეთს, სადა ასწავლიდა სამწყსოსათვისა ღაღადება ჩენდა. გიხაროდენ აღმოსავალითაგან ვიდრე დასავლადმდე ხატითა შენითა ქრისტეს ყოვლა ძლიერებისა მაუწყებელო. გიხაროდენ ხატისა მის მიერითა სულიერთა და ხორციელ სნეულებათა მსწრაფლ გამკურნელო. გიხაროდენ ქვეყანისათვის სერბთასა ხატისა შენისა წინდად სათნო ყოფისა შენისა მიმძღვანებელო. გიხაროდენ სასწაულებითა შენითა წმიდისა მართლმადიდებელისა სარწმუნოებისა მასშინა მხნედ განმამტკიცებელო. გიხაროდენ სვიმეონ მირონ მდინარისა მხარისამის მადლითა შენითა მიმხედველო. გიხაროდენ სამწყსოსა ზედა მღვდელმოძღვრისა საბასი დედობრივისა საფარველისა შენისა გარდამომფენელო. გიხაროდენ ხელის აღპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ღვთიმდინარისა ვარსკვლავისა მსგავსად გამოჩნდა ხატი შენი მშობელო ღვთისაო წმიდითა ნებითა შენითა დავანებული სახედარსა ზედა და ნებასათვისა მიტევებული ქვეყანით სერბეთით, ხოლო სახედარი იგი მხოლოი თვინიერ მიმომყვანებელისა მისისა მიიწია ხატი თურთ მთასა ათონისასა და დადგა წინაშე კართასავანისათა ქილინდარად წოდებულისა, სადა მონაზონთა შეიწყნარეს იგი ვითარცა ძღვენი მომადლებული ზეცით, რომელი დააბრძანეს საკურთხეველსა შინა მთავრისა ეკლესიისა და ლმობილებითა დიდითა უღაღადებენ მაღალსა ღმერთსა, ყოველთა სიკეთეთა მომნიჭებელსა. ალილუია. ოდეს იხილეს მონაზონთა ქილინდარისათა სათნო ყოფა შენი მათ მიმართ ყოვლად კურთხეულო დედაო, გამოჩინებული საკვირველითა მობრძანებითა მათანა წმიდისა ხატისა შენისა სამხელიანისა ფრიადითა სიხარულითა და სიყვარულითა თაყვანს სცემდეს და ამბორს უყოფდეს მას და გალობით გიღაღადებდნენ შენ კეთილქებულებათა ამათ. გიხაროდენ რომელი ზეციურისა სიონად წინა უძღვი მოღვაწეთა კეთილმსახურებისათა, გიხაროდენ რომელი ზეციურისა იერუსალიმად მიიყვანებ უდაბნოს მოყვარეთა მონაზონთა, გიხაროდენ რომელმა სახედარი იგი პირუტყვი წმიდასა ნებასა შენსა საკვირველად დაამორჩილე. გიხაროდენ რომელმა სახედარსა მასზე და მადლმოსილი ხატი შენი სერბეთით ათონს მიიყვანე. გიხაროდენ ათონისა უდაბნოისა კეთილსულნელებითა სიწმინდისა მის აღმავსებელო. გიხაროდენ ქილინდარისა სავანისათვის სათნო ყოფისა შენისა მიმომადლებელო. გიხაროდენ ხელის აღპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ყოველსა სოფელსა უქადაგებს ათონით სავანე ქილინდარისა მოწყალებათა და უხვებათა შენთა ღვთისმშობელო ქალწულო და ნათლად შემკობილ არს მქონებელი წინამძღვრად ხატისა შენისა სამხელიანისა, რამე თუ ესრეთ არს ნება შენი, რაითა იყოს ხატი იგი ადგილს ამას საწინამძღვროსა ტაძარსა ღვთისასა და სულთა შინა ძმათა სავანისათა, რომელი შენ მხოლო ისგან მიიღებენ კურთხევასა ყოველი მორჩილებისათვის და ქებულებითა ხადიან შემოქმედსა ღმერთსა, რომელმან ესრეთ სათნო იყო მათთვის. ალილუია. ნება შენი აუწყე მაღლით დედაო ღვთისაო მონაზონთა ქილინდარისათა შეშფოთებულთა აღრჩევითა წინამძღვარისაო და საკვირველად დაადგინე წმიდა ხატი შენი ადგილსა საწინამძღვროსა ტაძარსა მას ღვთისასა და ჩვენებით გამოეცხადე ძმასა ერთსა, ვითარმე თავად შენ გნებავს ყოფა წინამძღვრად სავანისა მათისა პატიოსნისა მიერ ხატისა შენისა და არც აღა უხამს მათ აღრჩევა ის ხვისა წინამძღვრისა, ხოლო იგინი ლმობილითა სულითა და სიხარულითა გულისათა გიღაღადებენ შენ ესრეთ. გიხაროდენ კეთილ მოსაგრეთა მონაზონთა განმარტებულო და ყოვლად ძლიერო მფარველო. გიხაროდენ წინაშე ძისა შენისა და ღვთისა მათთვის თფილო მეოხმყოფელო. გიხაროდენ ქილინდარისა სავანისა საწინამძღვრო კვერთხისა უხილავად მიმღებელო. გიხაროდენ სავანისა ამის დღესამომდე უვნებლად და კეთილმოწყობით შემკრძალავო. გიხაროდენ გულთა ძმასა სავანისათა კურთხევისა ხატისა შენისაგან მიმღებელთა მოშიშებითა და კეთილმოწიწებითა აღმავსებელო. გიხაროდენ არაკეთილმოშიშთა და უტიფართა მრისხანეთ დამსჯელო. გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო, სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ქსურო და რაი ვითარმეთ, არა ხოლო თუ ათონი, არამედ ყოველიცა სხვანი მართლმადიდებელი მხარენი. იყვნენ თანაზიარ მადლისა დიდთა მათ საკვირველ მოქმედებათა, რომელი ხატისაგან შენისა სამხელიანისა აღესრულებიან და წარმოდინდებიან. ყოვლა წმიდაო დედუფალო, ინებე შენ ყოველსა ქალაქსა, დაბასა, ეკლესიასა და სავანესა მონაზონთასა წარგზავნად ხატისა ამის და საკვირველითა სასწაულებითა განდიდებაი მისი. ამისთვის ყოველი მართალნი შვილნი ეკლესიისანი სიყვარულითა პატივსცემენ წმიდასა ხატსა შენსა სამხელიანსა და გულმოდგინედ ხადიან ქრისტესა შენთანა გამოსახულსა მასზე და ალილუია. საკვირველად გამოუვლენ მართალთა მორწმუნეთა ყოვლად კურთხეულო ქალწულო მდიდართა წყალობათა შენთა და წმიდითა ხატითა შენითა სამხელიანითა აღასრულებ ყოვლა დიდებულთა სასწაულთა ძალითა მადლისა ქრისტესითა ბრმადთა აღუხელ თვალთა განრღვეულთა აღადგენ და განაძლიერებ სნეულთა განკურნებ და ყოველთა შემორდებელთა საკურნებელსა ხატსა შენსა მსწრაფლსა შეწევნასა შენსა მარადის მომადლი და ესრე და აღძრავ მათ ხმობად შენდა. გიხაროდენ წმიდისა ათონის მთისა წილხვედრად შენ და გამომრჩეველო. გიხაროდენ ყოველთაცა მართლმადიდებელთა მხარეთა საფარველითა მოწყალებისა შენისა მაჩრდილობელო. გიხაროდენ ქილინდარისა სავანისა წინამძღვარო უცვალებელო. გიხაროდენ მრავალთა ადგილთა და უდაბნოთათვის კურნებათა დაულევნელო საუნჯეო. გიხაროდენ ათონსაზე და რუსეთსა, სერბეთსა და სხვათა ქვეყანათა შინა ხატისა შენისა მიერ ყოვლად დიდებულად საკვირველ მოქმედო. გიხაროდენ მოყვარეთა და პატივისცემელთა შენთა ყოვლისა განსაცდელისა გამხსნელო. გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. საკვირველად უცხოარს ხილვა მონაზონთა სავანისა ქილინდარისათა, რომელნი წმიდასა ხატისა შენისა მომართ, ვითარცა წინამძღვარისა მოვიდიან და კურთხევასა მისგან მორჩილებათათვის თვისთა მიიღებენ გარნაჰოი ყოვლად სახიერო დედაო ღვთისაო, ვითარცა მოწყალედ შეიწყნარებ და აკურთხებ მათ. ეგრეთვე ჩვენცა უღირსთა ამათ, ნუ მოგვაკლებ დედობრივსა გულმოწყალებასა და მზრუნველობასა შენსა, არამედ კეთილმოწლედ შეიწყნარე ლოცვანი ჩვენი წინაშე წმიდისა ხატისა შენისა აღმოვლენილი და მადლმოსილი კურთხევა შენი გარდა მოგვფინე, გვიხსენი ყოველთა განსაცდელთა და მწუხარებათაგან და გვასწავლე ჩვენ ღვთისსათნოდ ვუგალობდეთ ერთსა სამპიროვანსა ღმერთსა. ალილუია. ყოველსა სოფელსა აღუვსები ეს მსგავსად ცისა სავსისა ღვთივნათელითა ვარსკვლავებითა საკვირველ მოქმედთა ხატთა შენთა ღვთისმშობელო ქალწულო, რომელთა შორის ვითარცა მთიების სხივმფინარე მადლმოსილად ბრწყინავს ყოვლად საკვირველითა სასწაულებითა წმიდა ხატი შენი სამხელიანი და ნიშებითა შენისა მოწყალე მოხედვისათა ჩვენ და მი განათბობს განგრილებულთა გულთა ჩვენთა ამისთვის პატივცემთ წმიდასა გამოსახულებასა ყოვლადწმიდისა პირისახისა შენისა და ესრეთ გიღაღადებ ჩვენ წინაშე მისსა. გიხაროდენ ღვთივ მიმადლებულო მარიამ, მარადის ქალწულო და ყოვლად უბიწაო. გიხაროდენ ერთო მხოლოო წმიდაო და კურთხეულო დედათა შორის. გიხაროდენ უხრწნელო და ქორწილისა გამოუცდელო დედაო კრავისა და მწყემსისაო. გიხაროდენ მშვენიერო და ნათლით შემოსილო პალატოს სიტყვისაო, წმიდათაგან უწმიდესისაო. გიხაროდენ სპეტაკო და კეთილ სურნელოვანო შროშანო ქალწულებისა და უბიწოებისაო. გიხაროდენ ხელმწიფებაო და დედუფალო ცათა და ქვეყანისაო. გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო, სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ყოველი მართალი მორწმუნენი ყრმანი ჭაბუკნი ზრდასრული და მოხუცებული კეთილად სარგებლობენ დედობრივითა მზრუნველობითა შენითა ყოვლად სახიერო დედუფალო ყრმათა მოწყალეთ ასაზრდოებ, ჭაბუკთა უხილავად წინამძღვრობ, მამათა კეთილმსახურებასა შინაგან ამტკიცებ, მოხუცებულთა უძლურებათა შორის განაძლიერებ, ხოლო ყოველთა ყოველსა სახიერსა და სულისათვის სარგებელსა მომადლი ყოვლად ძლიერითა მეოხმყოფელობითა შენითა წინაშე საყდრისა ყოვლადწმიდისა სამებისა, რომელსა მადლობით ვუღაღადებთ ჩვენ. ალილუია. ჭერმეტყველნი კაცობრივნი ვერ შემძლებელ არიან ღირსად ქებად შენ და ღვთისმშობელო უპატიოსნესო ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესო სერაბიმთასა. მშობელო ერთისა სამებისაგან ქრისტე ცხოვრების მომცემელისა, ხოლო ჩვენ სიყვარულითა შენითა სულითა ფრთოვან ქმნილნი მდაბლად ვკადნიერდებით მოწყვანებად შენ და გალობითა ამით. გიხაროდენ ხელმწიფებრივო დამცველო და ხელისა აღპყრობელო ნათესავისა ქრისტიანეთაო. გიხაროდენ გულკეთილო დედაო ყოველთა მგლოვარეთა და ტვირთმძიმეთაო. გიხაროდენ მშვიდითა ნათლითა ბრწყინვისა შენისათა ბნელისა ცოდვათა და ვნებათა ჩვენთა გამფანტველო. გიხაროდენ გზასაზე და სინანულისასა ჩვენო სიბრძნით დამადგინებელო. გიხაროდენ საშინელსა ჟამსა სიკვდილისასა ყოველთა ჩვენთა ძლიერო ხელის აღმპყრობელო. გიხაროდენ კეთილისა სიტყვის ქებისათვის ჩვენისა წინაშე მართლისა მსაჯულისა გულსმოდგინეო მეოხმყოფელო. გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ცხოვნებისა ესე წინდი მოგვემადლა ჩვენ, წმიდა და ყოვლად პატიოსანი ხატი შენი ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ვითარცა პირველად წინად მიუთხარ ღვთაებრივსა მოციქულსა ლუკას დღესამომდე ჰგიებს მადლისა მიერ ხატისა მისთანა ძალი შენი, რომელი ყოვლად დიდებულითა სასწაულებითა განამტკიცებს სარწმუნოებასა ჩვენსა, უსასყიდლოდ განკურნებს უძლურთა და გზასაზე და ცხოვნებასა დაადგინებს სულთა ჩვენთა, რაითა ესრეთ ვხადოდეთ განმადიდებელსა სახელისა შენისასა სრულიად სამყაროსა შინა, მეუფესა ცათასა და ქვეყანისათა. ალილუია. ზღუდეთ დამცველ ექმენ ყოველთა ქალწულთა და დასთა მონაზონთა სძალო ღვთისაო ქალწულო, რომელი გულმოდგინედ შემოგივრდებიან შენ. ხოლო წმიდასა ხატსა შენსა მოწიწებით პატივსცემენ, რამე თუ იგი მოგვმადლა ჩვენ უფალმან, მომცემელმან ყოველთა სიკეთეთა შეწევნა და საკურნებლად უძლურებათა სულისა და სხეულისათა და ამით შეგვაგონებს, გიგალობდეთ შენ, გიხაროდენთა ამათ. გიხაროდენ კეთილო მასაზრდოებელო ქალწულთა და ობოლთა უდედოთაო. გიხაროდენ კეთილად წუხარე ბერ მონაზონთა დედათა და მამათა ზეციურთა საზღაურთა მიმართ წინამძღვარო. გიხაროდენ ბორკილებითა შეკრულთა და საპყრობილეთა შინამყოფთა მომხედველო მადლ მოსილითა ნუგეშინისცემითა შენითაო. გიხაროდენ კეთილმსახურთა სახლთა და მეუღლეთა კურთხევაო. გიხაროდენ ჭაბუკთა და ყმაწვილთა კრძალულებისათვის და უბიწოებისა დამოძღვრაო. გიხაროდენ მოხუცებულთა მოძღვარ ბერთა კეთილად ცხოვრება და მშვიდობიანისა აღსასრულად მიმყვანებელო. გიხაროდენ ხელის აღპყრობელო ჩვენო სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. სავედრებელი გალობა ჩვენი შენ დამომართ წინაშე ყოვლად პატიოსნისა ხატისა შენისა სარწმუნოებითა და სიყვარულითა აღმოვლენილი. მოწყალეთ შეისმინე დედუფალო ყოვლად მწყალობელო და დაგვიცევ ჩვენ ურწმუნოებისა და ცრურწმენის გამხრწნელთა სწავლებათაგან, რომლითაცაც ცილ შეწამებულ არს ჩვენ შორის წმიდა მამათმიერი სარწმუნოება ჩვენი. გვიხსენი ჩვენ მზაკვრის მიერთა გადაცდომათაგან და დაგვიცევ ჩვენ და შეიკრძალე სამკვიდრებელიცა ქვეყანაი ჩვენი ყოველთა ამბოხთა, დაუწყობლობათა და ბოროტთა შერყვნათაგან, რომელთა მტერნი ჩვენი აღძრავენ სარწმუნოებასა და მამულსა ჩვენსაზედა და ღირს გყავ ჩვენ, რაითა სიყვარულითა და ერთი და აზრითა, ყოველთა ერთგულთა შვილთა თანაწმიდისა ეკლესიისა ქრისტესითა და ღვთივსათნოდ ვუგალობდეთ შემოქმედსა ღმერთსა ჩვენსა. ალილუია. საღვთოისა ნათლის მიმღებელი ლამპარი წმიდა ხატი შენი ღვთისმშობელო ქალწულო ყოველსა სოფელსა ბრწყინვალებითა სასწაულთა გადანათლებს, ხოლო გულთა ჩვენთა სიყვარულითა ახაგზნებს შენ დამომართ ყოვლად წმიდისა და ყოვლად კურთხეულისა დედისა უტკბილესისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესისა, რომელმან საფარველად და დამცველად მოგვმადლა ჩვენ თავი შენი ლეგეონთაგან სატანისათა, რომელიც რწიან და თავზარდაცემულ არიან თვით სახელისა შენისაგან, რამე თუ უწყიან ძალი შენი, რომელსაცა განვადიდებ ჩვენ და ესრეთ გხადით. გიხაროდენ მტერთა ჩვენთა ხილულთა და არხილულთა ყოვლითა სიბრძნითა შენითა დამაბრკოლებელო. გიხაროდენ მგმობელთა წმიდისა მართლმადიდებლისა სარწმუნოებისათა უხილავად დამსჯელო. გიხაროდენ სულთა ბოროტთა ხელმწიფებითა სემეუფოითა ჩვენგან გამდევნელო. გიხაროდენ რომელი არა უტავებ მათ გვეუფლონ ჩვენ, გიხაროდენ სიყვარულითა ღვთისა და მოყვასთა მიმართ ჩვენო აღმაფრთოვანებელო, გიხაროდენ ყოველთა კეთილთა თხოვათა ჩვენთა მსრაფლ აღმსრულებელო, გიხაროდენ ხელის აღმპყრობელო ჩვენო, სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ზეგარდ მომადლი მოენიჭა წმიდასა ხატსა შენსა სამხელიანსა დედუფალო ყოვლად სახიერო. ნუ გეშინის ცემად მგლოვარეთა განკურნება ცნეულთა თვალის ახელად ბრმათა გაძლიერება დავრდომილთა და გარღვეულთა მოყვანებათ ურწმუნოთა მეცნიერებასა ჭეშმარიტებისასა ძალითა მისგან აღსრულებულთა ნიშთა და სასწაულთა ჭეშმარიტად აღმატებულთა გონებასა და ცნობასა კაცთასა რამე თუ საკვირველ მოქმედებანი მისნი ოდენ სარწმუნოებით არიან მისაწვდომელ და მათ მიერ ყოველი მართალი სული აღიძვრიან დაუდუმებელისა დიდების მეტყველებისათვის შემოქმედისა ყოველთასა გალობით ღვთივშვენიერითა. ალილუია. ვუგალობთ სასწაულთა შენთა ღვთისმშობელო ქალწულო მიმადლებულო მარიამ, არა დავფარავთ უხვებათა შენთა, არამედ აღვიარებთ კეთილმოქმედებათა შენთა და განვადიდებთ აღურაცხელთა წყალობათა შენთა, ნათესავისა ქრისტიანეთასთვის, რომლითაც აღსავსე არიან და რომლისთვისაც აღაღადებენ, რომელნი კიდენი ქვეყანისანი, რამე თუ აღმოსავლით ვიდრე დასავლეთამდე, იქების წმიდა სახელი შენი კურთხეული ყოველთა ნათესავთაგან და ლოცვითა მოწოდებული ყოველთა ქვეყანათა შინა, რამე თუ შენ განდიდებულსა ძისაგან შენისა და ღვთისა ჩვენცა გიღაღადებთ ქებულებათა ამათ გიხაროდენ მშვიდო ნავსაყუდელო მავალთათვის ღელვა ტეხილსა მორევსა სხვასა ცხოვრებისასა გიხაროდენ გულლმობილითა მონაწილეობითა შენითა ღელვარევნებათა მამშვიდებელო გიხაროდენ სასუებითა ცხოვნებისათა მოწყინებასა და სასო წარკვეთილებასა შინა შთავარდნილთა აღმადგინებელო გიხაროდენ სარწმუნოებასა შინა ეჭვებით შერყეულთა ნიშებითა და სასწაულებითა შემაგონებელო გიხაროდენ სამონაზონო სავანეთა შორის ღვთივსათნოთ მოსაგრეთათვის ნეტარისა აღსასრულისა მომმადლებელო გიხაროდენ ერში კეთილპატიოსნად მცხოვრებთათვის საფარველისა შენისა არამომკლებელო გიხაროდენ ხელის აღპყრობელო ჩვენო სამხელიენითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. ჰოი ყოვლადქებულო დედაო უტკბილესისა გამომსყიდველისა ჩვენისა უფლისა იესო ქრისტესო შეისმინე სავედრებელი ხმა ღაღადისისა ჩვენისა შენ და მდაბლად აღმოვლენილისა წინაშე წმიდისა ხატისა ამის შენისა და დედობრივითა ლოცვითა შენგან შობილისა წმიდათაგან უწმიდესისა სიტყვისა მიმართ იხსენი ყოვლისაგან განსაცდელისა და საუკუნო სატანჯველისა ყოველი მორწმუნენი რომელნი ლოცვით მოუწოდებენ სახელსა შენსა და მადლობით ხადიან შენ მიერ ღმერთსა. ალილუია. ჰოი ყოვლადქებულო დედაო უტკბილესისა გამომსყიდველისა ჩვენისა უფლისა იესო ქრისტესო შეისმინე სავედრებელი ხმა ღაღადისისა ჩვენისა შენ და მდაბლად აღმოვლენილისა წინაშე წმიდისა ხატისა ამის ხატისა შენისა და დედობრივითა ლოცვითა შენგან შობილისა წმიდათაგან უწმიდესისა სიტყვისა მიმართ იხსენი ყოვლისაგან განსაცდელისა და საუკუნო სატანჯველისა ყოველი მორწმუნენი რომელი ლოცვით მოუწოდებენ სახელსა შენსა და მადლობით ხადიან შენ მიერ ღმერთსა. ალილუია. ჰოი ყოვლადქებულო დედაო უტკბილესისა გამომსყიდველისა ჩვენისა უფლისა იესო ქრისტესი შეისმინე სავედრებელი ხმა ღაღადისისა ჩვენისა შენ და მდაბლად აღმოვლენილისა წინაშე წმიდისა ხატისა ამის შენისა და დედობრივითა ლოცვითა შენგან შობილისა წმიდათაგან უწმიდესისა სიტყვისა მიმართ იხსენი ყოვლისაგან განსაცდელისა და საუკუნო სატანჯველისა ყოველი მორწმუნენი რომელნი ლოცვით მოუწოდებენ სახელსა შენსა და მადლობით ხადიან შენ მიერ ღმერთსა. ალილუია. ღვთიურჩეულსა ზესთამბრძოლსა, მიმადლებულსა მარადის ქალწულსა ღვთისმშობელსა მარიამსა, რომელმა მთასა ათონისასა მოხედა გამოცხადებითა საკვირველმოქმედისა ხატისა თვისისა და მრავალთა მოწყალებათა მომადლის მის მიერ ნათესავსა ქრისტიანეთასა, საქებელთა გალობათა მიუძღვანებთ აც ყოველი მორწმუნენი. ხოლო შენ ჰოი დედაო ღვთისაო, ვითარცა მქონებელმან ხელმწიფებისა უძლეველისა და დედობრივად ზრუნველმან ჩვენზე და ისწრაფე შეწევნად ყოველთა შეჭირვებულთა და ყოვლისაგან განსაცდელისა. გვიხსენ ჩვენ მღაღადებელი შენ და გიხაროდენ ხერის აღპყრობელო ჩვენო, სამხელიანითა ხატითა შენითა შემწეო ჩვენ და. ანგელოსმან ქვეყანისამან და კაცმან ზეცისამან ღირსმან მამამან იოანე დამასკელმან მგზნებარითა სიყვარულითა შენითა ღვთისმშობელო ისწრაფა შექმნა წმიდისა ხატისა შენისა და კეთილმოწიწებითა დააბრძანა იგი სენაქსა თვისა რაითა გულმოდგინეთი ლოცვიდეს წინაშე მისსა შენ და მომართა გიღაღადებდეს ესრედ. გიხაროდენ საუკუნოისა სიხარულისა მაცხოვრისა ჩვენისა სოფლისათვის მშობელო გიხაროდენ ყოვლის წარწმედელისა ჯოჯოხეთისა ძალისაგან შობითა შენითა დამთრგუნველო გიხაროდენ საწინა ის წარმეტყველო სიტყვათათვის აღსრულებისა შემძინეო გიხაროდენ ადამისა და ევაის შეცოდებისა წარმხოცველო. გიხაროდენ სამებისაგან ერთისა მკლავსა ზედა შენსა უჭირველად მტარებელო, გიხაროდენ ღვთაებისა ცეცხლისა შეუწველად მუცელსა შენსა დამტევნელო, გიხაროდენ ხელისა აყრობელო ჩვენო, სამხელიაინთა ხატითა შენითა შემწეო ჩვენდა. სავედრებელი ლოცვა ყოვლა წმიდისა ღვთისმშობელისა მიმართ წინაშე ხატისა მისისა სამხელიანად წოდებულისა. ჰოი ყოვლა წმიდაო და ყოვლად კურთხეულო ქალწულო ღვთისმშობელო მარიამ, შემოგივრდებით და თაყვანის გცემთ შენ წინაშე წმიდისა ხატისა შენისა სამხელიანად წოდებულისა, მომხსენებელი ყოვლად დიდებულისა სასწაულისა შენისა, კურნებითა მოკვეთილისა მარჯვენისა იოანე დამასკელისა, რომელი აღესრულა ხატისაგან ამისა და ნიშიცა მისი დღესამომდე იხილვების მასზე და სახითა მესამისა ხელისა, შეძინებულისა გამოსახულებასა შენსა. გილოცავთ და გევედრებით შენ ყოვლად სახიერსა და ყოვლად უხვსა ხელის აღმპყრობელსა ნათესავისა ჩვენისა ქრისტიანეთასა. შეისმინე ჩვენი და ვითარცა ნეტარისა იოანესი, მწუხარებასა და სალმობასა შინა მყოფისა ისმინე, ნუცა ჩვენ მოგვიძაგებ მწუხარებათა და სალმობიერთა წყლებათაგან ნებათა მრავალსახელთა და შენ და გულმოდგინეთ მოახლებულთა სულითა მდაბლითა და გულითა შემოსვლილითა. შენვე ხედავ ყოვლად მოწყალეო დედუფალო უძლურებათა ჩვენთა, გაბოროტებასა და შეჭირვებასა ჩვენთა, რამე თუ ფრიად გვიხმს ჩვენ შეწევნა და მფარველობა შენი, ყოვლის მხრით გარემოცულთა მტერთაგან და არავინ არს არცა შემწე, არცა ხელის აღმპყრობელ ჩვენი, უკე თუ შენ არა შეგვიწყალებ, ჰოი დედუფალო გევედრებით, შეისმინე ხმისა ჩვენისა და შეგვეწიე ჩვენ, რაითა გასულადმდე დღეთა ჩვენთა შეურყნელად დავიმარხოთ, წმიდა მამათმიერი მართლმადიდებელი სარწმუნოება ჩვენი, განუხრელად ვიდოდეთ ყოველთა მცნებათა უფლისა ჩვენისათა. მარადით შევწირავდეთ ღმერთსა ჭეშმარიტსა სინანულსა ცოდვათათვის ჩვენთა და ღირს ვიქნათ შვიდობითისა ქრისტიანისა აღსასრულისა და კეთილისა სიტყვის მიგებისა საშინელსა სამსჯავროსა ზედა ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა იესო ქრისტესა, რომელსა ევედრე ჩვენთვის დედობრივითა ლოცვითა შენითა, რაითა არა განგვიკითხოს ჩვენ უსჯულოებათა ებრ ჩვენთა, არამედ შეგვიწყალოს დიდითა და გამოუთქმელითა წყალობითა თვისითა. ჰოი ყოვლად სახიერო დედაო, შეისმინე ჩვენი და ნუ მოგვაკლებ ჩვენ ხელმწიფებრივსა შეწევნასა შენსა, რაითა შენ მიერ ცხოვრებისა მიმღებელი ქვეყანას ამას ცხოველთასა გიგალობ და გადიდებ ჩვენ და შენგანშობილსა გამომსყიდველსა ჩვენსა, უფალსა იესო ქრისტესა, რომელსა ჩვენის დიდება, ძალი და ხელმწიფება, პატივი და თაყვანისცემა, თანამამით და სული წმიდით ურთ, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირსას ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესა სერავიმთასა, განუღრწელად შობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდა დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მეუფეო ზეცათაო, გვაკურთხე.